ფორბ-ჯორჯიას თებერვლის ნომერში საინტერესო ფაქტზე გამახვილდა ყურადღება, საქართველოს ერთ სულ მოსახლეზე შემოსავლების ზრდით უკვე 20 წელია მსოფლიოში მერვე ადგილზეა. ამ შედეგის მიღმა კი ჩვენი ქვეყანა მაინც დაბალშემოსავლიანი ქვეყნების რიგშია. სტატიის ავტორი ბესონამ ჩავაძია, რა არის ის მთავარი მიზეზი, რის გამოც ქვეყანა უკვე მე-20 წელია გამდიდრებას ვერ ახერხებს, სანამ თემას სტუმრებთან ერთად გავშლით, მათ შორის თავად სტატიის ავტორთან ერთად, იქამდე ანუკა ჯოხაძე მოგუყვება სტატისტიკის შესახებ, რომელიც ქვეყანაში ბოლო 20 წელია ფიქსირდება ანუკა დილამშვიდობის. დილამშვიდობის ანა, მოგესალმებით თქვენ და რა თქმა უნდა მივესალმები საქმეინდილის მაყურებელსაც. 1999 წლიდან 2018 წლის ჩათვლით საქართველოს ეკონომიკა წლიურად საშუალოდ 5.4% იზრდებოდა. შედეგად 2018 წლის ეკონომიკამ 1999 წლის მაჩვენებელს 2.8-ჯერ გადააჭერბა. ამ მაჩვენებლით საქართველოს მსოფლიოში 33 ადგილი დაიკავა. თურქმენეთი, ეკვატორული გვინეა, ჩინეთი, მეინმარი, აზერბაიჯანი, ეთიოპია და სომხეთი. ეს ის ქვეყნებია, რომელთა შემოსავალი ერთ სულ მოსახლეზე ბოლო 20 წლის განმავლობაში ყველაზე მეტად გაიზარდა. მათ კი საქართველოს მოსდევს. რეიტინგში ქვეყანა მერვე ადგილზე გავიდა. საქართველოში ეს მაჩვენებელი 1998 წლიდან 3.51%-ჯერ გაიზარდა. ანუკა, მოდი ვაჩვენოთ მაყურებელსაც დინამიკა წლების მიხედვით, როგორ იზრდებოდა ეს მაჩვენებლები სხვადასხვა მთავრობების დროს. ანა, ბოლო 20 წლის განმავლობაში მთავრობების ცვლილებების მიხედვით 1999-2003 წლებში ერთ მოსახლეზე შემოსავლის დიდ საქართველოს მსოფლიოში მე-17 ადგილზე იყო. ეკონომიკის ზრდის საშუალო ტემპი კი ამ შემთხვევაში 5.4% ფიქსირდებოდა. 2012 წლებში საქართველოს მერვე ადგილზე იყო. ამ შემთხვევაში ეკონომიკის ზრდის საშუალო ტემპი 6.2% იყო. ხოლო 2013 წლებში მე-17 ადგილზე იყო. ეკონომიკის ზრდის საშუალო ტემპი კი 4%. თუ შემოსავლის ზრდით ბოლო 20 წლიანი პერიოდის ერთ-ერთი ლიდერი ქვეყანაა საქართველოს, მაშინ მაინც რჩება კითხვა, თუ რატომ ვერ გახდა ჩვენი ქვეყანა და მისი მოსახლეობა მდიდარი. ამ კითხვაზე პასუხებს კი უკვე ჩვენი სტუმრებისგან მოვისმენთ. და ჩვენი სტუმრები არიან ბესონამ ჩავაძე, საერთაშორისო გამჭვირვალე საქართველოს ეკონომისტი და გიორგი ხიშტოვანი, კვლევითი ცენტრის დირექტორი. ანუკა ჯოხაძე სულ რამდენიმე წუთში შემოგვერდება, იქამდე სტუმრებთან ვიწყებთ საუბარს. დილამშვიდობისა. გოგა არ გაბრაზდება თუ ბესონთან გადავალ პირველი კითხვით, ანუკამ დატოვა ეს კითხვა, რომელიც ცხადია გიორგისთანაც იქნება, მაგრამ როგორც Forbes-ის ამ სტატიის ავტორს ამ შემთხვევაში საუბარია ბესო იმ მთავარ კითხვაზე, რატომ არ და რამდენად არის და თუ არა ეს საკმარისი, ამაზე ჩვენ შეგვიძლია ცხადია მერე ვისაუბროთ, მაგრამ ჯერ პირველ რიგში ეს კითხვა ამ დაკვირვებიდან გამომდინარე, რატომ არ? მოგესალმებით. ესე იგი, ნომერ პირველი მიზეზი ესე ვთქვათ ამის არის, რომ თუნდაც 20 წლის წინ საქართველოს გაცილებით უღარიბესი ქვეყანა და ნულიდან დავიწყეთ ფაქტობრივად განვითარება და ამას თავის მიზეზები ჰქონდა. ეს იყო 90-იანი წლების პირველი ნახევარი, სადაც 99 წელს თუ შევადარებთ 94 წლამდე 70%-ით შემცირდა, შეიძლება ითქვას განადგურდა საქართველოს ეკონომიკა და 15 ქვეყნისთვის დაიშალა საბჭოთა კავშირის სოციალისტური ბლოკიც დაიშალა, მაგრამ ესეთი ვარდნა არსად არ ყოფილა. არსებობს შედარებები, რომ საქართველოში იყო უფრო დიდი ვარდნა ამ 4 წელიწადში, ვიდრე გერმანიას ჰქონდა მეორე მსოფლიო ომში წაგების შემდეგ. 45 წელს იყო გერმანია, საქართველოს ეკონომიკა იყო უარეს მდგომარეობაში 94 წელს. 15-16 რაღაც დაიწყო ცოტა დასტაბილიზება. 98 წლიდან 2000 წლის დასაწყის ეკონომიკური დისტემპის უკვე ამაღლდა. ეს შემდეგ მე რა იყო პრობლემებიც, უკეთესი პერიოდიც ასე შემდეგ, მაგრამ მიუხედავად 20 წელიწადში მაინც ნორმალური შედეგი აჩვენა საქართველოს. არ აღმოჩნდა იმ სტარტიდან გამომდინარე, აი რაღაც შეჯიბრს რომ შევადაროთ, რაღაც ჩვენ ვიდექით, რა ვიცი, კილომეტრით უკან და მივსდევდით ჩვენზე წინ დგომებს, ხო და ის და ბუნებრივია ძალიან დიდი დაშორება იყო. გამოსვლაც კი საბჭოთა კავშირის ან სივრციდანაც კი ყველაზე მძიმედ მოახერხეთ, ხო? ანუ ფაქტიურად ეს არის პერიოდი, გიორგი, ბესო, როცა ელემენტარული სტატისტიკაც არ არსებობდა, იგივე გაეროს ფაილებსაც რო ჩახედო სავალუტო ფონდის ფაილებსაც, არის წლები, როცა საქართველოზე არაფერი არ არის. ეს არის ხო ის ასტარტო პერიოდი, საიდანაც ვიწყებთ და ალბათ ეს არის განსაზღვრელი რეალურად იმ ტრენდისა, რაც ჩვენ ახლა გვაქვს. კი, გიორგი, ერთ-ერთი, რა თქმა უნდა, 11-14 წელი იყო კატასტროფა საქართველოს ეკონომიკისთვის და მართლაც 14 წლიდან დავიწყეთ რეალურად ეკონომიკის თავიდან აშენება. მე დავეთანხმებ ბესოს უბრალოდ ერთ მართულებასაც ავიღებ. გამდიდრება მაინც ანუ ამ შემთხვევაში
ფორბსის ზანკარგ სტატიაში არის აგრეგირებული მონაცემები მოყვანილი და ასე ვთქვათ პროგრესი თვალსაჩინოა, იმიტომ რომ სამნახევარჯერ არის გაზრდილი შემოსავალი მთლიანი ეკონომიკის. მაგრამ ასევე მნიშვნელოვანია ჩემი აზრით ჩავხედოთ, ასე ვთქვათ, ინდივიდუალურ დონეზე რა მდგომარეობა გვაქვს და აქ სტატისტიკა უფრო ნაკლებად სასიხარულოა, მოდი ასე ვთქვათ, იმიტომ რომ მაგალითისთვის რამოდენიმე რიცხვს დავასახელებ, მაგალითისთვის საქართველოში დასაქმებული მოსახლეობის თითქმის 50%-ის ყოველთვიური შემოსავალი არის 400 ლარი და ნაკლები. მაგალითად. ასევე შეგვიძლია ვთქვათ, რომ 1000 ლარზე მეტი შემოსავალი დასაქმებულ მოსახლეობაში ყოველთვიური აქვს ნაკლები 1000-ზე 75%-ს დაახლოებით. ხო, მაგალითად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ყველაზე მეტი წილი დასაქმებულების რომელ სექტორებშიც მოდის, ეს არის განათლება, სოფლის მეურნეობა, ამ სექტორებში დასაქმებულია თითქმის 60% მთლიანი მოსახლეობის. შესაბამისად, გამდიდრებას თუ დავაკავშირებთ ინდივიდუალური შემოსავლების, ასე ვთქვათ, განაწილებას, ხო, აქ ცოტათი უფრო მძიმე სიტუაცია გვესახება, იმიტომ რომ აშკარაა, რომ დაქირავებით დასაქმებულების შემოსავლები ჯერ კიდევ ძალიან დაბალია და ზრდის ტემპი იქ გვაქვს არც ისე მაღალი. მაგალითისთვის 2017 წლის მონაცემი გადავამოწმე 17 წელს 16-თან შედარებით რეალური შემოსავლების და საშუალო შემოსავლის და იყო 0.2%, რაც ძალიან მცირეა, იქიდან გამომდინარე, რომ როგორც ვთქვით, არსებული მდგომარეობა არ არის ძალიან სახარბიელო. და კიდევ ერთი ფაქტორი, ასე ვთქვათ, ამ ნაწილში როგორ ვითარდება შრომის ბაზრის მდგომარეობა, სამუშაო ადგილები როგორც წესი იქნება ნაკლებად პროდუქტიულ და ნაკლებად შემოსავლიან სექტორებში, მაგალითად ვაჭრობა არის მთავარი დამსაქმებელი ვაჭრობის სექტორი და ვაჭრობაში საშუალო ხელფასი არის უკანას ბოლოდან მესამე თუ არ ვწდები აი ამ სექტორების მიხედვით შემოსავლიანობის სტატისტიკაში. შესაბამისად, რატომ არ გავმდიდრდით? ქვეყანა როგორც ასეთი მდიდრდება, მაგრამ მოსახლეობის მოსახლეობის დიდი ნაწილი შემოსავლები მაინც არის ძალიან მცირე და ეს მოსახლეობას უქმნის შეიძლება ობიექტურ აღქმას იმის, რომ ჯერჯერობით გამდიდრებისგან ძალიან შორს ვართ. მე ცოტა სხვაგვარად მინდა ხა ბესოსტატის სათაური შემოვადრიალო საერთოდ, რატომ არ ვმდიდრდებით მაშინ, როცა სტატისტიკა ასეთი გვაქვს. ეხლა მინდა რომ იმ გზებზე გადავიდეთ, რაც ფაქტობრივად გამოვიდა, რომ გერგი შენ ნაწილობრივ უპასუხე ამ კითხვასაც, რომ ინდივიდუალური შემოსავლის ზრდა არის მნიშვნელოვანი კომპონენტი, მაგრამ მაინც სტატისტიკა რა რიცხვებს შეიძლება გვაჩვენებდეს და სად შეიძლება რიცხვებში იყოს ცვლილება იმისათვის, რომ ტემპი გასახარი არა მხოლოდ ზრდის ნაწილში იყოს და მერვე ადგილი, არამედ გამდიდრების კომპონენტშიც ჰქონდეს სასურველი შედეგი. დავიწყო და მე ბეზოს დავბრუნდე. ხო, აი ამ შემთხვევაში მე რას უყურებთ, ხო? მაგალითად მე პირადად მგონია, რომ კარგი ინდიკატორი იქნება რეალური შემოსავლების, არა ნომინალური, არამედ რეალური შემოსავლების დინამიკის დაფიქსირება, და რაღაცა ნიშნულის აღება, მაგალითად ძალიან მისასალმებელი იქნება თუ რეალური შემოსავლები ყოველწლიური დასაქმებულების საქართველოში იქნება 5%-იან მეტი. ეს ჩემთვის იქნება ძალიან კარგი ინდიკატორი იმის, რომ ქვეყნის მოსახლეობა მდიდრდება. აი ეს იქნებოდა ჩემთვის ერთი ძალიან კარგი ნიშნული. მეორე დავაკვირდებოდი სად იქნება ახალი სამუშაო ადგილები, რამდენად პროდუქტიულ სექტორებში იქნება სამუშაო ადგილები, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში პროდუქტიული სექტორები ნიშნავს იმას, რომ იქ იმ სექტორებში როგორც წესი შემოსავლების დისტემპიც არის მაღალი, აქედან გამომდინარე ესეც ჩემთვის იქნებოდა ინდიკატორი, ასე ვთქვათ, რეალურად გამდიდრების ქვეყნის და ამის საფუძველზე მე უკვე უფრო მეტი დეტალი გამოიკვეთება, რამდენად მდიდრდებით როგორც სახელმწიფო. ბეჟო ხო, ერთი აუცილებლად უნდა ვთქვათ, რატო გამოვედით მერვე ადგილზე ბოლო წელიწადში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი იყო მოსახლეობის კლება, იმიტომ რომ ეს არის ეკონომიკა გაყოფილი მოსახლეობაზე, მოსახლეობაში შემცირდა მნიშვნელოვნად, ახლა 4.5 მილიონი და 3.7 მილიონამდე, საკლუბ პერიოდში კიდევ უფრო დიდი შემცირება და სულ რამოდენიმე ქვეყანა არის სოფლიოში, სადაც ასეთი დონის შემცირება იყო. სტატიაში აღნიშნული მაქვს ეკონომიკური ზრდით 33 ადგილზე გამოვდივართ და ერთსულ მოსახლეზე შემოსავლის ზრდით
მიხედვით მერვე ადგილს. სწორედ ეს სხვაობა, ამ ხელსაუბრობა მოიტანა მოსახლეობის შემცირებამ და თან ეს მოსახლეობის შემცირება ჩვენთან არის ძალიან სპეციფიკური. მოსახლეობის შემცირება არ მოხდარა ბუნებრივი მატების კლევის გამო, ანუ საქართველოში უმეტ ძირითადად მაინც ჯერჯერობით შრობადობა უფრო მაღალია ვიდრე სიკვდილიანობა, მაგრამ ეს 700-800.000 კაცის კლება გამოიწვია მიგრაციამ. და ეს მიგრაცია ეკონომიკური თვალსაზრისით რომ შევხედოთ, აღმოჩნდა შემოსავლიანი. ფაქტობრივად ჩვენ ხორციელებს სამუშაო ძალის ექსპორტს, მომსახურების ექსპორტს. ყველა მიცის ისე და ყოველ მეორე მესამე ოჯახიდან ერთი ადამიანი მაინც წასული ემიგრანტად შეუძლოს რომელიმე ევროპულ ან სხვა ქვეყანაში ფულს აგზავნის საქართველოში და ეს გადმოგზავნილი ფული ეხმარება საქართველოს. ეს ფული არ არის საქართველოს ეკონომიკის ნაწილი, სტატისტიკაში ვერ ხვდება, მაგრამ არის მნიშვნელოვანი წყარო ბევრი ოჯახისთვის და თქვა ბევრ სფეროს, თქვა სამშენებლო სექტორს, საბანკოს დასაშენ ძალიან ეხმარება ვალუტის წყაროა და ასე შემდეგ. და თუ თქვა ეს ასე არ ყოფილიყო და საქართველოს მოსახლეობა არ შემცირებულიყო, ბუნებრივია ესეთ მაღალ პოზიციაზე ვერ ვიქნებოდით, ეს იყო ერთ-ერთი ესე თქვათ მნიშვნელოვანი მომენტი კიდე. როგორ ფიქრობთ ზოგადად ან დღევანდელი ეკონომიკური ზრდა რაც ბოლო წლებში ფიქსირდება? გვაძლევს თუ არა იმის ასე თქვათ ვარაუდს, რომ შესაძლოა თუნდაც გრძელვადიან პერიოდში საქართველო გამდიდრდეს? ხო, აი მაგაზე ვინც ფორს იტულებს, ბევრი მაგ დაწერილი მანამდეც, მაგრამ ხო ბოლო 6 წლის საშუალოს და რო ავიღო დაახლოებით 4% ეკონომიკური და ზოგადად სიღარიბე სიმდიდრე მაინც აღქმადი შედარებითი სიდიდეა და ჩვენ თუ სხვა ქვეყნებთან მიმართებით ეხლა ვართ დაახლოებით 105 ადგილზე მსოფლიოში ერთ სრულ სულ აქ დავრჩებით ჩვენი ეკონომიკური ზრდით თავს ყოველთვის ჩავთვლით ღარიბებად. იმიტომ რომ ბოლო ნომერშია რომ მდიდარი ქვეყნები კიდევ უფრო სწრაფად დიდდებიან რეალურ ხელში თანხას თუ და პროცენტებში თუ არ შევხედავთ ამ თანხას, ხო? ამიტომ ამ ტემპით ჩვენ ვერ შევალთ სამწუხაროდ დიდარი ქვეყნების რიცხვში. აი სულ რომ გაჩერდნენ დიდარი ქვეყნები და დაგველოდონ 30-40 წელი დაგჭირდება, მაგრამ ეს არ მოხდება ბუნებრივია, ისინიც გამდიდებიან წლიდაწამდე, რატო ვერ უნდა გამდიდრეთ, ხო? ყველაფერი ჩვენზე უკეთესი აქვს და ჩვენ თუ გამდიდებით, ისე რატო ვერ უნდა გამდიდრენ, ამიტომ ამ ტემპებით ფაქტობრივად ვერ შევალთ. მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ საქართველოს ცხოვრება არ გაუმჯობესდება და ცხოვრების დონე არ გაუმჯობესდება. უბრალოდ არ ვიქნებთ იმ საოცნებო ქვეყნების ცხოვრების დონით საოცნებო ქვეყნების რიცხვი, როგორც დღეს არის სოფლის დაახლოებით 30 ქვეყანა. თუნდაც კონკრეტულად რა უნდა გაკეთდეს, თუნდაც რომ შევაფასოთ თავრობის ასე თქვა ეკონომიკური პოლიტიკა რამდენად ეგ უკვე ხო გამოწვევებზია და ბევრი პრობლემაა და ამიტომ შეიძლება ჩავთვალო რთული იყოს, მაგრამ მე დღეს მივხვდეთ ეკონომისტი ვარ და მესმის გადასახადებს რეგულაციებს ყველაფრის გავლენა მაინც სასამართლოს ვაყენებ პირველ რიგში და ბევრი უცხოური ანგარიშიც და საერთაშორისო რეიტინგი ამისკენ მიუთითებს, იმიტომ რომ რო ავიღოთ გადასახადები რეგულაციები და ასე შემდეგ ესეთ რეიტინგებში რომელიც ამ თემებს სწავლობს საქართველოს მოწინავე პოზიციებს ეკონომიკური თავისუფლება, ბიზნესის დაწყება თუ ასე შემდეგ, მაგრამ არის სამართლებრივი სისტემა და განათლება. ეს არის ის ორი აქილევსის ქუსლი, ორივე ფეხზე აქილევსის ქუსლი, რომელიც არ გვაძლევს საშუალებას სწრაფად განვითარდეს და ერთჯერადი დიფსხვილი პროექტებით რაღაც სისტემები ჰქონდა, ინვესტიციები შემოვიდიოდა, მაგრამ საქართველოს აი მაგალითად რო ავიღოთ, დღესაც საქართველოს აქვს რაღაც ექსპორტი აქვს $3 მილიარდამდე. ჩვენი ექსპორტის სტრუქტურა არის პროდუქციაზე, როგორც იყო კოლონიების, საუკუნეების წინ გაგვაქვს სოფლის მეურნეობის ნაწარმი და ბუნებრივი რესურსები. ან რეექსპორტი უბრალოდ საქართველოს ტერიტორიაზე გადის. რატო ვერაფერს ვერ ვაწარმოებთ კონკურენტ უნარიას, რომ რაღაც სხვა ქვეყანას რაღაცაში აჯობო და შენი გაიყიდოს, ხო? ანუ ეს უკვე განათლების ტექნოლოგიების პრობლემა, მაგრამ მეორე შეკითხვაა კიდე. როცა საქართველოში ძალიან კარგი ბიზნეს გარემოა, გადასახადო რეგულაციების შრომა, იაფია, მიგრაციის, კაპიტალის მოძრაობა არ არის შეზღუდული და შეიძლება საქართველოში ააშენო ქარხანა ქართველის დაასაქმო კიდევ უფრო იაფი უცხოელი, რატო არ აკეთებენ? აქ უკვე პრობლემაა სამართლებრივი და პოლიტიკური სისტემის, რომ აზიური, ბევრი აღმოსავლეთ აზიური ქვეყნებს გავსად, სადაც უამრავი უცხოურმა კომპანიებს სათაოფისები გადაიტანა, ქარხნები გადაიტანა, ამას არ აკეთებენ საქართველოში. ეშინი აქვს აქ შემოსვლა. არ არის სამართლებრივი და პოლიტიკური გარანტიები. იგივე კითხვებზე გოგო თქვენი პასუხი. ხო, ბესომ ძალიან ბევრი თემა დაფარა, მაგრამ მეც გავაგრძელებ, აი ძალიან მოკლედ ახსენა განათლება, მე ამ მიმართულებას ვახსენებდი. ჩემი აზრით იმ ღირებულებიდან გამომდინარე, რა ფასიც აქვს დღეს საქართველოში სამუშაო ძალას, მისი კვალიფიკაცია არ არის შესაბამისი. იმიტომ რომ როგორც უკვე ვახსენეთ, ხო, გარემო პირობები
გადასახადები, რეგულაციები, უსაფრთხოება უნდა იძლეოდეს იმის ვაძლევს საფუძველს ვივარაუდოთ, რომ საქართველოში უნდა იყოს უფრო მაღალი ინვესტიციები უცხოეთიდან, მეტი კაპიტალი შემოედინებოდეს უცხოეთიდან, იყოს მეტი ტექნოლოგიური პროდუქცია, ნაწარმოები და ამის საფუძველზე ქვეყანა უნდა უფრო სწრაფად განვითარდეს. სამწუხაროდ ეს ასე არ ხდება და დავეთანხმები ბესოს 4%-იანი ზრდა ეკონომიკური უბრალოდ არის მანიშნებელი იმის, რომ ქვეყანა ვერ ახერხებს კიდევ ერთი გარღვევა მოახდინოს თავის განვითარების ამ ეტაპს. შესაბამისად, აი ზუსტად აქ უნდა დავსვათ, რა არის ამის მიზეზი. ერთ-ერთი მთავარი, ჩემი აზრით, არის ასე ვთქვათ, სამუშაო ძალის კვალიფიკაცია. და ამას აუცილებლად უნდა დავუმატოთ კითხვა მისი ფასი, ხო? ანუ მხოლოდ კვალიფიკაცია არ არის ერთ-ერთი ფაქტორი, ასევე არის რა ღირს მაღალი კვალიფიკაციის სამუშაო ძალა სამუშაო ბაზარზე. ის ჩემი პირადი აზრით ღირს ბევრად უფრო მეტი, ვიდრე მისი კვალიფიკაცია არის და უკვე ეს არის ერთ-ერთი ფაქტორი, გარდა იმ პოლიტიკური რისკების, რაც ახლავს თან საქართველოში კაპიტალის დაბანდებას, მიზეზი იმის, რომ ჩვენ ვერ ვახერხებთ ვიყოთ კონკურენტუნარიანი საერთაშორისო ბაზრებს. ანუ ქაღალდზე ვართ, გიორგი, ძალიან ღია ეკონომიკა, მაგრამ პრაქტიკაში ეს ჩვენი ეკონომიკის ღიაობა არ ვლინდება როგორც ჩვენთვის, ესე ვთქვათ, განვითარების საფუძველი, ხო? ანუ ღია ეკონომიკის არსი არის შემდეგი, რომ აქ უნდა შემოდიოდეს მეტი კაპიტალი, კაპიტალისტვის უნდა იყოს საინტერესო საქართველოში დაფუძნება და დარეგისტრირება კომპანიების დასაქმება, პროდუქციის წარმოება, სერვისის შეთავაზება საქართველოსთან, ეს იმ მასშტაბებით არ ხდება და რაც და აქ ერთ-ერთი ფაქტორი, ჩემი აზრით, და მთავარი ფაქტორი არის შვენი საქართველოს მოსახლეობის ამ ეტაპზე განათლების ხარისხი და აქ აუცილებლად უნდა მივაქციოთ ყურადღება, არა იმას თუ ახლა სად ვართ, არამედ სად ვიქნებით 20 წლის შემდეგ. და 20 წლის შემდეგ სად ვიქნებით? ის გამოკიდებულია იმაზე, თუ როგორი სკოლამდელი განათლების, სასკოლო განათლების და უმაღლესი და პროფესიული განათლების სისტემა გვაქვს. აქედან გამომდინარე კითხვაზე, როდის გავდიდრდებით? პასუხი შეიძლება იყოს, როდესაც ჩვენი სკოლამდელი და სასკოლო განათლება იქნება დაახლოებით ისეთი, როგორც არის ფინეთში და სინგაპურში, ეს იქნება გარანტია იმის, რომ 20 წლის შემდეგ ეს ადამიანები რო შევლენ სამუშაო ბაზარზე, მათი კონკურენტუარობის ხარისხი იქნება იმხელა, რომ ქვეყანა შეძლებს და შესთავაზებს მას საშუალებებს გამდიდრების. ერთ რამეს უნდა მივაქციოთ ყურადღება, ღიაობა ეკონომიკის და ესეთი გლობალიზაციის პროცესი არის, ასე ვთქვათ, დამატებით საფრთხის მატარებელი, თუ საქართველოს არ შეთავაზა საქართველოში განათლება მიღებულ ადამიანებს ის გარემო, რომელიც იქნება მათთვის, ასე ვთქვათ, პერსპექტიული, ძალიან დიდი რისკია ეს ტრენდი, ანუ მოსახლეობის კრების ტრენდი, იმიტომ რომ ესოს ძალიან კარგად უწერია ეს დინამიკა, ხო, ვიყავით 5 მილიონზე მეტი, მერე 4 მილიონი, ეხლა უკვე 3 მილიონი, 3.7 მილიონი, შეიძლება გაგრძელდეს, იმიტომ რომ ყველას გვეყოლება გარშემო ადამიანები, რომლებიც ღია საზღვრების პირობებში ფიქრობენ ემიგრაციაზე და ეს არის ძალიან დიდი რისკის მატარებელი ქვეყნის გამდიდრების. რეზუმირებისთვის სულ რამდენიმე წამი და უნდა დავასრულოთ, იმიტომ ჩვენ პრინციპში თავს უყურეთ, შემიძლია ეს უკვე დავაანონსო, რომელზეც აუცილებლად მოვიწევთ კვლავ ეთერში ჩვენთვის მნიშვნელოვან რესპონდენტებს, მათ შორის გიორგი ხიშტოვანს და ბესო ნომჩავაძესთან. 2019-ში განსახორციელებელი აქტივობების შეფასებას მთავრობის მხრიდან ერთის მხრივ გიორგის ნათქვამი რო გავაგრძელოთ, ბესო სახეზეა დეკლარირებული ცვლილებები, მათ შორის განათლების კუთხითაც იგივე დაფინანსების ზრდის სურვილები ამდაგვარი პრობლემატურად რჩება, ყველაზე რბილად ვიტყვი, რომ აღარ განვერცხო თემაში სასამართლო თემა, მაგრამ არის მინიმუმ 10-12 კანონპროექტი, რომელიც ეხმაურება სრულად იმ დათქმებს, რასაც თქვენ ბრძანებთ და მინდა რომ რეალურად ესეც შევაფასოთ, მაგრამ საბოლოო რივიზიონისთვის, როგორც სტატისტიკის რაც ვიცით, 2018 წელს ფაქტობრივად უკვე ვიცი 4.8%-ით გაიზარდა და 2019 წელს ჩვენი მთავრობის პროგნოზი არის 4.5. ანუ წელს ვართ უფრო ნაკლებ ამბიციურები, ვიდრე შარშან ვიყავით, ხო? არ შეიძლება ამის შესაძლებლად არაფერს არ ვაკეთებდეთ. ანუ არ შეიძლება რაღაც სხვა მიზნები გქონდეს და მერე გამოგდიოდეს დაბალი ეკონომიკური ზრდა. 4.5% უნდა გაწუხებდეს და უნდა
ეძებდი გზებს, როგორ აამაღლვის 4.5%, ხო? ამ ცდილობას ვერ ხედავ. ეგ არ არის მნიშვნელოვანი და იგივე სოციოლოგიური გამოკითხვები აჩვენებს, რომ საქართველოში პირველ 5 ადგილზე უკვე თუ 4-ზე მაინც გადის სოციალურ-ეკონომიკური უმუშევრობა, სიღარიბე, ფასები და ასე შემდეგ. ტერიტორიული კონფლიქტები გადავიდა უკვე მე-5, მე-6 ადგილზე და სხვა პრობლემები, რომელსაც ჩვენ ასე მწვავე პრობლემად მიგვაჩნია, მაგრამ რადგან ეს არის სოციალურ-ეკონომიკურ ყველაზე მნიშვნელოვანი, უნდა მიაქცევ მეტად ყურადღება ეკონომიკურ განვითარებას. დაკვეთა ეს არის მოსახლეობიდან. ძალიან მოკლედ, კარგი არის გიორგი ჩემი აზრით ის, რომ დისკურსში, პოლიტიკურში ადამიანური კაპიტალის განვითარება დადგა უფრო აქტიურად დღის წესრიგში და ეს მისასალმებელია. რისკი რა არის? რისკი არის ის, რომ გაჭირვებაც არის ასევე მეორე ძალიან მნიშვნელოვანი თემა და აქ არის, ასე ვთქვათ, გავდივართ ბეწვის ხიდზე. დებთ სახელმწიფო მთავრობა დებს მეტ რესურსს ადამიანური კაპიტალის განვითარებაში, რომელიც არის გრძელვადიანი ინვესტიცია, თუ დებს მეტ რესურსს გაჭირვების პრობლემის დაძლევაში, მოკლევადიან პერსპექტივაში, რომელსაც აქვს მხოლოდ ერთჯერადი და მოკლევადიანი ხასიათი. აი ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, ხო? მადლობა დიდი. ანუკა ჯოხაძეს კიდევ ერთხელ განსაკუთრებული მადლობა თემის წამოწევისთვის და მადლობა ტრადიციულად ჩვენს ასევე ტრადიციულ სტუმრებს. ყოველთვის მიხარია სტუდიაში უმასპინძლო ბესონ ამჩავაძეს და გიორგი ხიშტოვანს. მადლობა მათ მომბრძანებისთვის.